მოსახლეობას მინდა სრული პასუხისმგებლობით განუცხადო, რომ პურზე ფასი არ გაიზრდება. Ეს განცხადება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა 27 ნოემბერს გააკეთა, თუმცა მაღაზიებსა თუ საცხობებში პური უკვე გაძვირებული ტარიფით იყიდება. Ამ დახლზე დაახლოებით 10 დასახელების პურია წარმოდგენილი. აქედან 5-მა კომპანიამ პური უკვე 5-დან 10 თეთრამდე გააძვირა. Არის დაახლოებით კვირაზე მეტი, ხო? უკვე რაც ფასმატება მოხდა თბილისის გაძვირებასთან დაკავშირებით და ზოგადი სიტუაციიდან გამომდინარე მოხდა. Ცოტათი პურის ფასის გაზრდა დაახლოებით 5-10 თეთრის, მაგრამ ჯერ ყველა მომწოდებელს არ გაუძვირებია. მზია დილებაშვილი უკვე მეოთხე წელია თონეს ამუშავებს. ამ პერიოდში ფქვილის ფასმა რამდენჯერმე მოიმატა. ფქვილი ამჯერადაც გაძვირებული ტარიფით შეიძინა, თუმცა პური ჯერ არ გაუძვირებია. არ იცის სამომავლოდ რას იზამს. 48 ლარიდან დავიწყეთ. მერე გახდა 52 ლარი და ამ კორონასთან დაკავშირებით თანდათან მოიმატა. აი 52, 55 და აი ესე ავიდა 65 ლარამდე. იყო ლაპარაკი მაღაზია წარგაძვირდებაო, მაგრამ სამწუხაროდ გაძვირდა. ხე პურის ფასი გააძვირეთ თუ არა? არ გაგვიძვირებია, პური იგივე ფასი დარჩა. ერთადერთი ცელოფანი შემოვიტანეთ ფასიანი, რომ უკვე სულ მინუსზე ვმუშაობთ. გეგმაჩილო, იმედი გვაქვს, რომ გამოსწორდება. თუ არ გამოსწორდა და მე ვცდილობთ, რომ გავაჩეროთ საცხობი. სუპერმარკეტებში ყველაზე დიდი მოთხოვნა პურზია, ვინც ვერ ყიდულობს სახლში აცხობს, განსაკუთრებით სოფლებში. ფქვილსა და შესაბამისად პურზე ტარიფის მატებამ მოსახლეობის ბიუჯეტი კიდევ უფრო დააზარალა. ვარაუდია, რომ უნდა მოუმატონ 20 კაპიკით მეტი. უჭირთ ხალხს, თანხარა აქვს. მშიერები არიან უმრავლესობა და უჭირთ ხალხს ძალიან. მომატება კიდე უფრო გაუჭირებს. 50-მდე ვაძლევდი და ახლა მივეცით 70 ლარი. ეს მეშოკ ფქვილში. მე სახში ვარ, იმიტომ რომ ვერავალთ, ოჯახი დიდია. მრავალიანი ოჯახი გვაქვს და რა ვიცი. ამიტომ ვაცხობ სახში. იმ პური რო იყიდო, ჯერ აღირს და მე ერთი ბეწვარი, ერთი შეჭმაზე მე მგონი რომ გაბედო თავმა და შეიმას ხნა შეგეჭმევა ერთი ცალი და დღეში არა ყოფნის 10 პური. და 10 პურს რამდენი 10 ლარი ხო უნდა? რამდენიც გახდება უპუროთ ვერ გავძლებ და რაც იქნება უნდა ვიყიდოთ, მაგრამ ვინც ამას შევზევიდან აი მამა იფიქროს ხალხზე. რომ ხალხისთვის გამძვირება ცოდოა ხალხი. სხვა რამე გამძვირო, პურს უნდა გამძვირებენ, პურით გადარჩება საქართველოს, სხვა რა გვაქვს. პურზე ფასის გაზრდის თავიდან აცილების მიზნით საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება პირველი ხარისხის ხორბლის ფქვილის სუბსიდირების შესახებ. ვისაუბროთ 50 კილოგრამიან ტომარაზე, ანუ 53 ლარზე. ამ შემთხვევაში სახელმწიფო მხრიდან სუბსიდია იქნება არა უმეტეს 10 ლარისა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პროგრამაში ჩართული წისქვილები შემოგთავაზებენ სხვადასხვა ფასს, გარკვეული კონკურენციაც იქნება იმისთვის, რომ მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ სახელმწიფო რესურსი და სახელმწიფოს დაუჯდეს უფრო ნაკლები თანხა, მაგრამ შედეგი მივიღოთ იგივე, რომ ფასი არ გაიზარდოს არც ხორბლის ფქვილის და შესაბამისად არ გაიზარდოს პურის ფქვილის პურის ფასი უკვე. პროგრამა 4 თვის განმავლობაში 31 მარტამდე იმოქმედებს. პროგრამის ბიუჯეტი 10 მილიონი ლარია.